გამარჯობა. მე ვარ თქუმფა და მე ვარ ანო. ყურა-ყურას YouTube გვერდზე თქვენ ვნახავთ ჩვენ და გავაკეთებთ მრავალნაირ ვიდეოებს. მოკლედ, დღეს ჩვენ ვიდეო იქნება კრემ ტყვარზე. მოკლედ, გავაკეთებთ ვერცხლისფერ და ოქროსფერ კრემ ტყვარს. მოდი, დავიწყოთ. გავხსნათ. მოკლედ, ეხლა ჩვენ რასაც გავაკეთებთ, დაგჭირდა ასევე, ანუ ოთახის გასაფორმებლადაც და ასევე სატენის დამწყებელად შეგიძლიათ გამოიყენოთ. განახებთ. მოკლედ, ამოვიღებთ კრემ ტყვარს და დავაპრით ჭვრეტებს. ოქროსფერისთვის შეგვიძლიათ გამოიყენოთ აი ეს ხელით სახაბარი კრასკა. მაგრამ არც ანუ დიდად არაა საჭირო. ისეც გამოვა. თუ გჩვენებთ გინდათ ბევრი ჩავყარით, თუ არ გინდათ ნაკლებ. თქვენი გადასაწყვეტი. არავის პროცესი არის სასწავლად ასიამოვნო და ასევე ცოტა დიდხნიანი, ამიტომაც დაგიყვანდები. მოკლედ, აურიეთ რაღაც და აი ესეც შედეგი. ჭვრელებს და არავის შედეგად აქ დაგვეყარა ჭვრელები. მაგრამ გვაქვს ეს ჩვენი შერეული კრემი ტყვარწი და ამით მოწმინდავთ. არა მარტო კრემი ტყვარწი წმინდავს ამას, ხო? ასევე ჟელიც. ასევე ეს ტყვარწი გამოგვადგება დამტენის დასაცავად. დამტენი? მოვიდა დამტენი. მოკლედ, როგორც იცით, დამტენები ხშირად ფუჭდება და წყდება. ამიტომაც გამოგვადგება ეს ტყვარწი. მაინც და მაინც ბრჭყელა არ უნდა იყოს, უბრალოდ სილამაზისთვის არის. იმისთვის, რომ დამტენი დაიცვას და აღარ გაწყდეს. მოკლედ, საბოლოო შედეგი არის ესეთი. ესეთი გახმება და იქნება გარეზინდება. ხო, ვთქვათ. ასევე ეს ტყვარწი სათამაშოდაც შეიძლება გამოიყენოთ და ბევრ რამეში, მაგრამ ერთ-ერთი თქვენ უმეტესობა თქვენგან იყენებს სათამაშოდ და რაღაც. მაგრამ შეგიძლიათ ეს გამოიყენოთ ოთახის გასადეკორაციებლად. ან აი ესეთ დუნთების დასაცავად. ან кейსი მაგალითად ტელეფონის. მოკლედ, ბევრ რამეში შეგიძლიათ გამოიყენოთ, უბრალოდ კრეატიულად უნდა მივუდგეთ ამ საქმეს. კარგად. It's running.